გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში გადაცემას გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. აქვე გეტყვით, რომ შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ გადაცემის Facebook გვერდზე, დაგვიტოვეთ კომენტარები და მოგწერეთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მოგესალმებით, დღეს გადაცემაში ტრადიციულად გამოვიხმაურებით მნიშვნელოვან საზოგადოებრივ და სოციალურ თემებს. გადაცემის პირველ ნაწილში თათული ჭუბაბრიასთან ერთად ქვეყანაში არსებული ასევე უკვე გამოვლილი პროტესტის კერებისა და კრიზისის მოგვარების ალტერნატივებზე ვისაუბრებთ. თეოლოგ შოთა კინწურაშვილთან ერთად კი რელიგიური თავშესაფრების სპეციფიკაზე, მაღალი იერარქიების გავლენებისა და ჩაგირულობაზე. რეპორტაჟების ნაწილში კი გაგაცნობთ პედაგოგებს სოფელ ღურტიდან, გაიგებთ უფრო მეც ავსტრიელი მწერლის ბერტა ფონ ზუტნერის შესახებ, რომელმაც თავისი ცხოვრების მნიშვნელოვანი წლები საქართველოში გაატარა და იმავდროულად ის პირველი ქალია, რომელიც მშვიდობის დარგში ნობელის პრემია მიიღო. გარდა ამისა, იმაზე, თუ რა სირთულეებთან არის დაკავშირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის მშობლობა, ნატალია დავითაძე ისაუბრებს. დარჩით ჩვენთან ერთად და იაქტიურად გადაცემის Facebook გვერდზე. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენს პირველ თემას. ბოლო თვეების განმავლობაში მრავალმა სოციალურმა პროტესტმა მოიცვა საქართველოს სხვადასხვა რეგიონი. ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი რიონის ხეობაში ნამოხვან ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ მიმდინარე პროტესტია. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა 9 ივნის განაცხადა, რომ მას მემკვიდრეობით ერგო ნამოხვან ჰესის მშენებლობის არსებული პროექტი, თუმცა ინვესტორთან ერთად მუშაობს, რათა პროექტში ცვლილებები შევიდეს და ჰესი აქამდე არსებული პროექტის მიხედვით არ აშენდეს. წუხელ ღამით გახდა ცნობილი, რომ ჭიათურის სოფელ შუქრუთის მაღაროებში დასაქმებულებმა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან შიმშილობის აქცია შეწყვიტეს. გავრცელებული ინფორმაციით, მათ ჯორჯიან მანგანესთან შეთანხმებას მიაღწიეს. ასევე დღეს შევიტყვეთ იმის შესახებ, რომ ოზურგეთის გულისტანის საწარმოს დასაქმებულებმაც შეწყვიტეს პროტესტი კომპანიის მხრიდან დათმობაზე წასვლის გამო. ჩვენ სტუმარი სოციალური სამართლიანობის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორი თათული ჭუბაბრია აღნიშნულ თემებზე გაგვესაუბრება. მოგესალმებით თათული, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა. თათული, საღამოშვიდობისა, ჩვენ საუბარი გვინდა დავიწყოთ შუქრუთელთა პროტესტიდან. მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის ამ პროტესტში, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ერთი მხრივ სოფლის და ადგილობრივების ინტერესები, ხოლო მეორე მხრივ უკვე მომპოვებლების ინტერესები. მე მანდაზე მაქვს საუბარი. ამ პროცესის განმავლობაში რატომ ვერ მოხდა სწორედ იქ დასახლებული და დასაქმებული ადამიანების ინტერესების წინ წამოწევა და რატომ ვერ გამოიმიჯნა სწორედ ამ შემთხვევაში ერთი მხრივ მადნის მოპოვების ინტერესები, მეორე მხრივ კი იქ დასახლებულთა ინტერესები, რა უშლიდა ხელს, რა კომუნიკაციები იყო და ვთქვათ ერთგვარი მოკლე მიმოხილვით რომ დავიწყოთ. დიახ, მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის ნამდვილად ცენტრალური საკითხი. ჩვენი ორგანიზაციის შეფასებით უკვე იცით, რომ საუბრობთ ძალიან დიდი ხანია სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე, რომ თავად საზღვრავდეს აი ამ სტანდარტს, უნდა იმიჯნებოდეს თუ არა სამოსახლო არეალები მოპოვების არეალიდან, თუ უბრალოდ მოპოვება უნდა იზღუდებოდეს არეალებში, სადაც დღეს წიაღისეულის მოპოვების ლიცენზია გაცემული და ამის უფლება კომპანიას აქვს. მოსახლეობის მთავარი მოთხოვნა უკავშირდებოდა იმას, რომ მომხდარიყო მათი სრულყოფილი დაკმაყოფილება ღირსეული საცხოვრის სათანადო გარემოს აღდგენის კუთხით და აქ უკვე იმ ეტაპამდეა წიაღის მოპოვება მისული და იმ ვითარებამდეა სოფელი მისული, რომ იგულისხმებოდა განსახლება. მოსახლეობა შესაბამისად ითხოვდა არა არსებული წესით, ასე ვთქვათ, ზიანის შეფასებას, სადაც კომპანია მოდიოდა და აფასებდა თავისი აუდიტის მიხედვით ქონებაზე მიყენებულ ზიანს, არამედ მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ შეფასებულიყო სრულყოფილად სამოსახლო არეალების განადგურების ფასიც, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ცხოვრება უკვე არის შეუძლებელი. იმ ოჯახებში, უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ანუ იმ ოჯახების შემთხვევაში, სადაც შეიძლება ქონებას ქონოდა რაიმე მზარი, უბრალოდ დათვლისას, კომპენსაციის ოდენობისას დათვლისას შეფასებოდა მხოლოდ იმ ეტაპისთვის მიყენებული ზიანის ოდენობა და სამომავლოდ გამორიცხული იქნებოდა რაიმე ტიპის პრეტენზიის წაყენების შესაძლებლობა, თუ ეს ზიანის მიყენება გაგრძელდება.
ხდებოდა, იცით რომ მოყვებით საქმიანობა გრძელდება და მოსახლისთვის ეს ერთჯერადი მით უმეტეს არასრულფასოვანი დაკმაყოფილება კომპენსაციით არ ითვლებოდა საკმარისად. დიდხნიანმა პროტესტმა გამოიღო ის შედეგი, რომ კომპანია ნელ-ნელა კანხდებოდა იმას, რომ ზიანის შეფასება, ქონებაზე ზიანის შეფასება არ მომხდარიყო მხოლოდ ვიწრო განმარტებებით, ასე ვთქვათ, მხოლოდ ცირედი დაზიანების შეფასებით, ასე ვთქვათ, და მე მარცხენი მე არ მომხდარა ის ინფორმაცია, რაზე შეთანხმდნენ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობაც მაყოფილია მიღწეული შეთანხმებით, შემიძლია დავასკვნა, რომ აქ შეფასებული იქნება სრულყოფილად ამ მოსახლეების შემთხვევაში ფონების ჩანაცვლებითი ღირებულებაც, როგორც ამას კომპანია ამბობდა, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულად შეფასდება ძიანი სამოსახლო არეალისთვის, მათი სამოსახლო კერძო ქონების არეალში მოქცეული სიკეთეების ღირებულებაც. დიახ, თათული, კონკრეტულად შეთანხმებაზე და ამ დეტალებზე აუცილებლად კვლავ ვკითხავთ, უბრალოდ თქვენც აღნიშნეთ და მეც დავაზუსტებ, რომ ჭიათურის სოფელ შუქრუთის მაღაროებში დასაქმებულების პროტესტი არ იყო, ეს იყო შუქრუთში მაცხოვრებელთა პროტესტი, რომელთა ქონებასაც, სახლებსაც ზიანი მიადგათ, როდესაც მადნის მოპოვების პროცესების პარალელურად. თათული, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და დეტალია მოლაპარაკებების პროცესი, როდის დაიწყო, რადგანაც როგორც ვიცით, პროტესტის უკიდურეს ფორმას, შიმშილობას მიმართეს შუქრუთის მკვიდრებმა და ეს პერიოდი გაგრძელდა 30 დღის განმავლობაში. შესაბამისად, საინტერესოა კონკრეტულად თუ კი გაქვთ ინფორმაცია, სხვადასხვა ინტერვიუში შუქრუთელებმა აღნიშნეს, რომ სწორედ ბოლო 3 დღის განმავლობაში დაიწყო იმ დეტალებზე შეთანხმება და მოლაპარაკება, რომელსაც აღნიშნავენ და რა შეთანხმებაზეც, ასე ვთქვათ, შეთანხმდნენ. შესაბამისად, საინტერესოა, თუ გაქვთ ინფორმაცია, მანამდე რამდენად იყო მოლაპარაკებების კომუნიკაციის მცდელობები, ასე ვთქვათ, და ასევე სახელმწიფოს მხრიდან ინტერესი. გულისხმობ, რომელი სამინისტრო იყო სასურველი, რომ ჩართულიყვნენ ამბის მოგვარების გადაჭრის პრობლემებში, რომელი სახელმწიფო უწყებები და რამდენად იყო მსგავსი დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდან. დიახ, პირველ რიგში ეს უნდა ითქვას, რომ კომპანიის მხრიდან ზიანის ანაზღაურების პირობების მოლაპარაკება იყო მათი ცალმხრივი ინიციატივებიდან. ფაქტობრივად ეს ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ თუ პროტესტა არ განაცხადებდნენ ხოლმე, მათ არ ეკუთვნოდათ, აღერღებულობდნენ კომპენსაციებს. შემდეგ რაც მოხდა იყო ის, რომ კომპანიამ გადაწყვიტა მემორანდუმი გაეფორმებინა მთლიან სოფლის მოსახლეობას, რაც კოლექტიური შეთანხმება გაეფორმებინა, რომელიც ძალიან ბუნდოვანი შინაარსის სამართლებრივი დოკუმენტია და ამბობს, რომ ვთქვათ, ამ შეთანხმების საფუძველზე ყველას თანხმობა გააჩნდა იქ მოპოვების საქმიანობის გაგრძელების შესახებაც და ზიანის კომპენსირების წესის შესახებაც იყო შეთანხმება. ამის მიუხედავად, ესე იგი, იცით, რომ უკმაყოფილება იყო მოსახლეობაში, როგორც კომპენსაციის წესთან დაკავშირებით, ზიანის გამძობითად მიყენების შესახებ. ამიტომ, რაც მთავარი მოთხოვნა იყო, რომ სახელმწიფო ჩართულიყო, აქ გულისხმობდა იმას, რომ თავი არ უნდა დარჩენილიყო როგორც ორ კერძო სუბიექტ შორის მიმდინარე მოლაპარაკება ქონებაზე მიყენებული ზიანის შესახებ. ანუ აუცილებელი იყო ერთი საკანონმდებლო დონეზე წიაღისეულის მოპოვებით განპირობებული დაზიანებები, სხვა შეფასების მატარებელი ყოფილიყო და არა უბრალოდ ერთი მხარის მიერ მეორე მხარეზე ქონებაზე მიყენებული ზიანის შეფასების მატარებელი და მეორე მხრივ აღმასრულებელი ხელისუფლების კლავსვიდან მნიშვნელოვანი იყო ჩარეულიყვნენ ისინი უშუალოდ მექანიზმის შემუშავებაში, რა მექანიზმითაც თუ განსახლება დაიგეგმებოდა, თუ კომპენსირება დაიგეგმებოდა და ასე შემდეგ. ანუ თათული, აი ამ საკითხში
ხაი თქვენ ახსენეთ ხო განსახლება თქვა ადგილის შეცვლა ხო თქვა სხვა სივრცეში გადასვლა და მეორე საკითხია ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობაც ხო რაზეც ყველაზე ხშირად საუბრობს მოსახლეობა ჯანმრთელობის თქვა გაუარესებული მდგომარეობა და ისო შეიძლება ფაქტობრივად ერთი სივრციდან სადაც თქვა კულტურული ისტორიული ემოციური კავშირი აქვთ ეს კავშირები გაჭყდეს და გადავიდნენ სხვაგან ხო აი ამ შემთხვევაში ჯანდაცვის და თქვა სოციალური დაცვის სამინისტრო რამდენად საჭირო იყო რომ თქვა მათი წარმომადგენლებიც ჩართული იყვნენ ამ პროცესში და არ ამხოლოდ პირობითად ფინანსთა სამინისტრო თუ სხვა კონკრეტული ორგანოები. ეკონომიკის სამინისტრო იყო ახსენებული და გარემოს დაცვის სამინისტრო, მაგრამ ჩვენ შეხედავთ ჯანდაცვის და იგივე განსახლების სამინისტრო ხელი მოიხსენე ძალიან მოკლედ, მაგრამ ნამდვილად ქვიანთ სამინისტროს ესეც და მათი როლიც მნიშვნელოვანია და თვითონვე დაინახონ პირველ რიგში ნაწილში რომ ეს არის სათანადო საცხოვრისის უფლების დარღვევის საკითხი და არამხოლოდ ის რომ და ის ვიტყვი ქონებაზე მიყენებული ერთგვარი ზიანის შესახებ მსჯელობა არის უსამართლო ამ შემთხვევაში თათული ბოლოს საუბრობდით რეგიონში არსებული პროტესტების კერაზე, რატომ ვერ იმსახურებს ასე ვთქვათ სათანადო ყურადღებას და რატომ ხდება ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, როგორც არის ხშირად დედაქალაქში დროებით პროტესტის გადმოსვლის ადგილმონათლეობის. ჩვენ ნახეთ ასევე დღე, როდესაც ნამახვან ჰესის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და გრძელვადიანი პროტესტის აქცია თბილისში დაიგეგმა, ასევე შუქრუთელების მაგალითიც მოვიყვანეთ შესაბამისად კიდევ ერთხელ რომ დავუბრუნდეთ ამ საკითხს თქვენ რას უკავშირებთ ყოველივეს. დიახ, როგორც საუბრობდი, იმის გამო რომ ადგილობრივმა და ცენტრალურმა ხელისუფლებამაც იგნორირება არჩიეს ამ პროტესტის იმის გამო რომ მოსახლეობა სავსებით უგულებელ ყოფილად იგზნო თავი გადმონაცხლება თბილისში იმისთვისაც რომ მეტი ყურადღება მიეკუთვნოთ თუნდაც მედია საშუალებებიდან და სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. რაც შეეხება ამ პარალელს ასე თქვა ნამახვანთან, ნამახვანშიც ცხადია რომ ხელისუფლება არ ჩნდება ეს ტიპის კონფრონტაციის დროს და ის საუბრობს იმაზე, რომ კომპანიას შეუძლია გააკეთოს ყველანაირი ტიპის განმარტება და კომპანიას შეუძლია შეუთანხმდეს მოსახლეობას და რომ ეს არის ხოლმე რთული კომუნიკაციის თუ კომუნიკაციის შეცდომებთან დაკავშირებული საკითხი. აქაც შუქრუთის შემთხვევაში საუბარი იყო მხოლოდ იმაზე, რომ ეს კომპანიის მესიჯებში იყო ასე, რომ კომპანიას შეეძლო მოლაპარაკების წარმოება დამატებითი არგუმენტით. ჭიათურის შემთხვევაში ის იყო, რომ ჭიათურაში დანიშნულია სახელმწიფო მმართველი და ეს ადამიანი ასევე წარმოსდგებოდა ხოლმე როგორც სახელმწიფოს ხელი, ასე ვთქვათ, რეგიონში და რეალური საზედამხედველო ორგანოების პასუხისმგებლობას ესეც აქრობს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანის ესეთი საუბარი, რომ მას შეუძლია წარმოადგინოს სახელმწიფო ჭიათურაში და მისი მედიაციით უნდა იმართებოდეს თითქოს დიახთატული, ერთ-ერთ საკითხი კიდე რაც არ გვინდა რომ გამოგვჩეს თქვენ და საუბრს ეს დამოხვანის პროტესტი თქვა მარიამმა დაიწყო ამის შესახებ საუბარი. მოდი განვაგრძო და თქვა ის რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოციალური პროტესტი ხო რაც ბოლო პერიოდში გვახსოვს და ჩვენ მოვისმინეთ ხო ამ დღებში ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება და მან თქვა ასე კონკრეტულად რომ ეს პროექტი დამოხვანის პროექტი მას მემკვიდრეობით ერგო და ის ყველაფერს შეეცდება რომ არსებული პუნქტები რომელიც არის თქვა შეუსაბამო არსებული რეალობის დასაც ადამიანები აპროტესტებენ ამ ფორმით არ გაგრძელდება ამ შენებლობა, თუმცა რას ხედავთ დღეს ჩვენ ხედავთ რომ ენკა კვლავ აგრძელებს ამ შენებლობას, ჩვენ ხედავთ თუ როგორ შედიოდნენ დღეს დაატვირთული თქვათ სატვირთოების შექონდათ პროდუქტი მუშებისთვის შექონდათ თქვათ შესაბამისი საწვავი, რასაც აღუდგნენ წინ აქტივისტები. რა მაინტერესებს ხა ამ საკითხთან დაკავშირებით? თქვათ ერთი არის განცხადება, რომელსაც ამ შემთხვევაში ძალიან მაღალი ლეგიტიმაციის მქონე საჯარო პირი აკეთებს, ხო? მეორე, რასაც ჩვენ ხედავთ, უშუალოდ კომპანიის პასუხს, ხო? რა პასუხი მოყვება? რამდენად სარწმუნოა, სწორედ ეს დაპირებები? აი ეს კითხვა მექნება მე თქვენთვის და იქნება თუ არა სამომავლოდ გათვალისწინებული იმ ადამიანების პროტესტი, იმ ადამიანების დამოკიდებულება, რაც ნამოხვან ჰესის გარშემო არსებობს. თან არ დაგვაუწყდეს ძალიან მალე უკვე თვითმართველობის არჩევნებია და საინტერესოა თქვა ეს ნაბიჯები რას მეტყოლებს ხელისუფლების მხრიდან.
აქ აშკარა იყო, რომ ხელისუფლებამ დაიწყო საუბარი იმაზე, თითქოს კომპანიას წამოიყვანა გარკვეული ტიპის დათმობებზე, მაგრამ იქვე ცხადი გახდა, რომ ეს დათმობა არ შეეხებოდა მშენებლობის საკითხს, კონტრაქტის საკითხს, ფუნდამენტურ საკითხებს, რასაც არის მთავარი მოთხოვნები, გაკეთდა პოპულისტური მინიშნება, ასე ვთქვათ, ისე მიწის საკითხზე, აღნაგობით გადაცემაზე ამ მიწებისა, მაგრამ მაყურებელს უნდა გავახსენოთ, რომ მთავარი მოთხოვნა, რაც დღეს წესრიგში დგას, ეს არის მშენებლობის შეჩერება მანამ, სანამ პროექტი გადახედვის ფაზაშია, პროექტი შეფასების ფაზაშია ენერგოთანამეგობრობის მხრიდან, პროექტზე ვსაუბრობთ, რომ უნდა იმართებოდეს მედიაცია და მოლაპარაკება მხარეებს შორის. ყველაფერი ეს იგნორირებული ისე რჩება ხელისუფლების მხრიდან და გრძელდება ხეობაში შეუქმნელი ზიანის მიყენება ტერიტორიაზე, ხო? ამიტომ ძალიან რთული იქნებოდა ეხა საუბარი იმაზე, რომ რაიმე გათმობას და კომპრომისს აქვს ადგილი. მით უმეტეს იცით, რომ დაახლოებით ორი დღის წინ გავასაჯაროვეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კომპანია ენკას სრულყოფილი დოკუმენტაციის არ წარმოდგენის გამო გადაწყვიტა სახელმწიფომ გადაეფარა ეს ამბავი და ეგრეთ წოდებული მორატორიუმი კაშხლის მშენებლობაზეც იმიტომ გამოაცხადა, რომ პირიქით შეუსრულებელი ვალდებულებები დაეფარა ენკასი. ამიტომ ამ სიცხად, ამ ცხად მაგალითებს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან ლოიალობის ენკას მიმართ, სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერის ამ პროექტის მიმართ ვერაფერი ვერ შეცვლის დღეს ესეთი განცხადებებიდან. დიახ, მადლობა თათული, რომ გადაცემა ჰეშთეგში ჩვენთან ერთად საუბრობდით ამ თემებზე. თათული ჭუბაბრია სოციალური სამართლიანობის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა. დიახ, საუბრობდით, ასე ვთქვათ, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ სოციალურ პროტესტებზე. დიახ, და ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ მაგრამ შემდეგ ჰეშთეგზე. ჩვენი შემდეგი თემა სოფელ ღურტას და ღურტის საჯარო სკოლის პედაგოგებს ეხება. გულიკო და მურადი უკვე მრავალი წელია, რაც მასწავლებლის პროფესიას ერთგულად ემსახურებიან. გარდა ამისა, ისინი საკუთარ შინა მეურნეობასაც აქტიურად უვლიან და წარმატებით აღერხებენ სხვადასხვა საქმეში ერთმანეთის მხარდაჭერას. განათლების სისტემაში ყოფნის გარდა მათ გამოცდილება მრავალ სხვა საკითხთან დაკავშირებითაც დაუგროვდათ. ლევან დევაძე და გოჩა კვაჭაძე სტუმრობდნენ პედაგოგებს, მათთან ერთად არც თუ ისე მცირე ხანი გაატარეს, როგორც სახლში, ისე სკოლაში. შესაბამისად, საინტერესო და მრავალფეროვანი რეპორტაჟი გვინდა წარმოგიდგინოთ გულიკოსა და მურადის ყოველდღიური ცხოვრების შესახებ. მე ვარ გულიკო ჯურბენაძე. ამჯერად ცხოვრობ ხულოს რაიონის სოფელ ღურტაში. ვარ პედაგოგი. ვასწავლი ისტორიას. ვარ მურად მიქელაძე. სოფელ ღურტაში ცხოვრობ. ჩემ სოფელში, ჩემ სკოლაში ვმუშაობ დაახლოებით 30 წელი. რომ გათენდება მაქს სკოლა და ბავშვებთან ვარ წასასვლელი და იმ საღამოსვე ვემზადები, რომ დილა სკოლა მაქს, რომ ეს არის ჩემი ნომერ პირველ საქმე თლი ჩემს პედაგოგურ საქმიანობას. წავედით სამუშაოს. ხშირად არის რაღაცა შეკითხვები, რომ ან როგორ ინარჩუნებთ ან ფიზიკურად ან რაღაცა, ეს ჩემთვის არის, მე მგონი რომ ეს ჯანსაღი ცხოვრების წესია ჩემთვის და თუნდაც ჩემ მეუღლისთვის და არავითარი არც დიეტა გჭირდება, არავითარი რაღაცა შეზღუდვები ვართ, შვიდად, წყნარად, ტკბილად, შერგებულად. გამარჯობათ. გამარჯობათ. სტუმრები მოგიყვანეთ. გამარჯობა. უფრო ლამაზდება. სალამ. დაბრძანდით?
Salam. დაასხედით. ხშირია რომ რაღაცა ისეთი ახალი აღმომიჩენია ამ ბავშვების თავისუფალ აზროვნებაში, რომ მეც არ მიფიქრი ასეთი რამე, თუ იფიქრებ და მოსწავლე. ეს კარგია. ეს მე მსიამოვნებს. არც ისეთი შეკითხვა არ არის სირცხვილი. შემეკითხი. შემეკითხო, იმ დასმულ შეკითხვაში ჩანს ეს, რაზე ფიქრობს ეს ბავშვი, რას ფიქრობს, როგორ ფიქრობს. მაქვს ახალგაზრდობა სამურთიერთობა, რაც აუცილებლად ხელს გიწყობს იმაში, რომ ტვინი არ დაიჟანგოს. იძულებულიც ხარ, რომ ძალიან გინდოდეს, იძულებულიც ხარ, რომ აუცილებლად წაეკითხო რაღაცა. ქონდეს სიახლისადმი მისწრაფება. რეფორმა ფოთაშოდის და მუშაობა რო დავიწყე, მაშინ პირველად კონფერენციები ტარდებოდა ხო და იქ ერთ-ერთმა ასაკოვანმა კაცმა კიდე რეფორმაზე დაიწყეს ლაპარაკი, ხომ პირველად წესრიგი და კითხა რომ ბატონო, ეს რეფორმაო მე რომ მუშაობა დავიწყეო და რეფორმა რომ დაიწყო, ირო ფორმა უკიდე არ დამთავრებულა სკოლაში დაუბერდი კაციო ხო და ეს როგორ ჩანს ასია მუდმივი რეფორმა მიდის და უნდა შევეგუოთ, მაგრამ რეფორმას რამოდენ შედეგი აქვს? ჩვენთან ამდენი ხილი რომ მოდის რაღაცა და ეს რომ ფუჭდება, აქ რომ რაღაცა ქარხანა იყოს, რაღაცა გახსნილი რომ მოიტანს ეს გლეხი, ჩააბარებს, ადგილობრივი დასახმდება, ჩვენი წვენი გვექნება, ჩვენი რაღაცა გვექნება და ჩვენი ეკონომიკა გვექნება და ყველაფერი შემოტანილი. ჩვენ ქვია სხვა ქვეყნის გასაღების ბაზარი, ასე ქვია. სოფელში გლეხს მოყავს კარტოფილი, ყველაფერი გაძვირდა, ყველაფერი აბსოლუტურად და ჩვენი კარტოფილს ფასი არა. ხალხმა ტონობით კარტოფილი წელს დაულპა და გაუფიჭა და გადაყარა. და ძროხას მაინც შევაჭამო. ბაზარში წაღების ხარც არ არის. ბაზარში, იმიტომ რომ უცხოეთიდან შემოაქვთ, უცხოეთიდან. ჩვენ გლეხს მიეც საშუალება, რომ ხულოში რომ კაცმა იწვალა და მოიყვანა, ბაზარზე ჩაიტანოს და ამან გაყიდოს. სხვა ქვეყნები ამას არ უშვებენ. ეხლა ხშირად ამობენ სკოლებს მეტი დამოუკიდებლობა. ხო ამობენ რა, თვითონ ადგილზე გადაწყდეს საკითხი. სკოლებს მე, მაგრამ თუ სკოლებს აძლევ შენ დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლად ყველაფერი გადაწყვეტოს თვითონ, მაშინ სამინისტრო თვითონ იმაზეც უნდა ზრუნავდეს, რომ მან პასუხისგებლობა კი არ უნდა მოიხსნას, რომ ეს უკვე ამ სკოლებს დირექტორები ყავთ, დააკეთებენ ყველაფერს და მე კი დავჯერები, ასე ვიქნები. არა, ეგ არ არის. შენ უნდა იყო ძიებაში, ყოველთვის უნდა ეძებდე, რომ აი შენ რომ უფლება მიეცი რა მოხდა, უკეთესი დარჩა. ხო, რა თქმა უნდა, თორემ მაგით დახმარებას რომ ადამიანი ნახა დროებითი სამუშაო. ამ დროებითი სამუშაო დაფიქსირდა, ამას დახმარება მოიხსნა. ამ კაცმა 2-3 თვის მერე ეს დახმარება შეუწყვიტეს და 3 თვე იმუშავა აღარა. წლების ჭირდება რომ ის სოციალური დახმარება ისევა. და ამიტომ კაცი იძულებულია მუშაობა, ვერ დაუწყოთ მუშაობას, რომ დახმარება არ დავყარგო. ეს რაღაცა უნდა იყოს განსაზღვრული და ანდა კაც რომ ძროხა ყავს, იმას დახმარებას რატომ უხსნი? ძროხას აღარ ინახავს კაცი ძროხას, რომ დახმარება არ მომიხსნან. ეს უგუღმა ძალიან გაუგუღმართებულია ეს არში. ქათამი წავდეს, ძროხას წავდეს და დახმარებას გქონდეს. ჩვენთვის არის სასიცოცხლო მნიშვნელობის გზა. რა შეიძლება გზას აი ხულო ზაზმის მონაკვეთს? ძალიან ცივი მონაკვეთი არის, დაშლილი არის გზები, უჭირს ტრანსპორტირება მოსახლეობასაც, უჭირს გადაადგილება, თუნდაც ჩამოსვლელი იქნება თუ დამსვენებელი იქნება, ესედაც ცოტანი არიან, მაგრამ აიც ამჟამად ამგის შენებლობა თვალნათლივ ჩანს რომ მიმდინარეობს, მაგრამ შეჩერდება თუ გაინარჯულა, მაგას ნამდვილად ვერ გეტყვი. ჩემ შვილს ჰქონდა იდეაში, რომ თვითონ ტურიზმის სექტორში მუშაობს ახლა და დრო ისეთიაო, რომ თუ გზასთან ახლოს ვართო, ასე უსახლს რომ გავაკეთებდო, საოჯახო სასტუმრო გქონდესო. პირველ სართულზე გვაქვს მინიბარი, ჩოგბურთის მაგი და ბილიარდის მაგი და სადაც დაახლოებით ასე 17,000 ლარამდე იყო, რომ დაგვიფინანსეს და ჩვენი თანადაფინანსებით, რა თქმა უნდა, ერთი მაგდენის ჩვენ დავხარჯეთ და ბოლოს ეს მოაწყეთ. დანარჩენი ყველაფერი ჩვენი კრედიტებით, ჩვენი სახსრებით და ჩვენი ფულით, რა თქმა უნდა. ყველა მოსული სტუმარი მახსენდება, იმდენად დადებით რაღაცასთან არის დაკავშირებული ეს ჩვენი სტუმრები.
ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის ირგვლივ გახმაურებულმა ამბებმა კიდევ ერთხელ გამოაჩინა დეინსტიტუციონალიზაციის მნიშვნელობა. დეინსტიტუციონალიზაცია ნიშნავს იმას, რომ ზრუნვის საჭიროების მქონე ბავშვები გადავიდნენ საოჯახო გარემოსთან მაქსიმალურად მიახლოებულ გარემოში, სადაც მათ ექნებათ პირადი სივრცე, გართობისა და განვითარების საუკეთესო პირობები და სხვა. ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის მონაცემებით ქვეყანაში არსებულ დიდ საბავშვო დაწესებულებებში 900-მდე ბავშვი რჩება. ეს შესაძლოა იყოს სხვადასხვა რელიგიური კონფესიის ფრთისქვეშ შექმნილი დაწესებულებები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა სახლები, თვითმართველობის მიერ ორგანიზებული სკოლა პანსიონები. თუ რა სახის ისტორია აქვს დიდი ზომის რელიგიურ პანსიონებს ქვეყანაში, როგორმა სოციალურმა კონტექსტმა განაპირობა მათი შენარჩუნება და ჩაკეტილობა, ამ თემებზე ჩვენ გავესაუბრებით თეოლოგს შოთა კინწურაშვილს. შოთა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. შოთა, საღამშვიდობისა. აი, როგორც ჩვენ შესავალში დავიწყეთ, გვინდა საუბარი სწორედ ამ საკითხიდან დავიწყოთ. რელიგიური აღზრდობის დაწესებულება, პანსიონატები, რომლებსაც აქვს საკუთარი ისტორია არსებობის, როგორც სოფლიოში, ასევე საქართველოშიც, და ჩვენ გვინდა რომ ზოგადად ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ როგორ ჩამოყალიბდა ეს პანსიონატები და როგორია უახლესი ისტორია ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოში. რისთვის იქმნება ისინი, რა ფუნქციები აქვთ მათ? მოგახსენებათ, რომ არამარტო საქართველოში და არამარტო საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, ზოგადად ქრისტიანულ ეკლესიებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზი არის მსახურების სოციალური მსახურება. შესაბამისად, როდესაც ქრისტიანული ეკლესია, ქრისტიანობა გახდა იმპერიის რელიგია და უკვე ინსტიტუციონალური სახე მიიღო მან, ერთ-ერთი მიმართულება ეკლესიის გახდა დიაკონისეული მსახურება, ანუ სოციალურ-კარიტატიული აქტივობები. და ეს გამოიხატებოდა სწორედ მსგავსი ინსტიტუტების წარმოქმნა, ეს იქნებოდა წარმოქმნით, ეს იქნებოდა მოხუცებულთა თავშესაფრები, ეს იქნებოდა ტოლვილთა სახლები და ძირითადად ბობოლი და მზრუნველობა მოკლებული ბავშვების, ახლა ძალიან ფართო ისტორია აქვს განსაკუთრებით ბიზანტიის იმპერიაში, სადაც ეკლესიამ აიღო ეს ფუნქცია. და შემდგომ მართლმადიდებელ ეკლესიაში და არა მარტო მართლმადიდებელ ეკლესიებში, ახლა დასავლეთშიც არის მსგავსი ტიპის სახლები, ხდება ფორმირება და იქ არის აი სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის ბავშვთა სახლები, ეს არის საავადმყოფოები, რაც საავადმყოფოები ფაქტიურად არის ქრისტიანული ეკლესიის გარკვეულწილად მონაგარი, ჰოსპიტალებს რასაც ვეძახით, და ეს ყოველთვის იყო დაფუძნებული კონკრეტულ ეპარქიაში საეპისკოპოსო რეზიდენციასთან ახლოს. ზოგადად ქრისტიანი ეპისკოპოსი იწოდებოდა ღარიბების მამად და ყველაზე ესეთი მარგინალიზირებული და სოციალურად ჩაგრული ფენის მხარდამჭერად. რა თქმა უნდა, საქართველოს ახლა 90-იანი წლების შემდეგ, რაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა და ეკლესიასაც მიეცა შესაძლებლობა, რომ თავისუფლად ეს უნდა დაემოქმედა და მითუმეტეს სოციალური ფონდი ძალიან ძიმე იყო და დღესაც ესეთი რჩება, ეკლესიასაც მიეცა რაღაც სხვადასხვა მიმართულებებით გასშალა ფაქტიურად მოქმედება და ერთ-ერთი იყო სწორედ ეს ბავშვთა სახლები. უშუალოდ ამ ბავშვთა სახლზე, ნინოწმინდის ბავშვთა სახლზე, მე თვითონ აი ინტერნეტიდან და სოციალურ მედიიდან გავიგე, პირადად ჩემი კვლევითი თემა შეეხებოდა ეკლესიის სოციალურ მსახურებას და ვიყავი რამდენიმე ეკლესიის მიერ, არამარტო მართლმადიდებელი ეკლესიის, არამედ სხვა რელიგიური უმცირესობების მიერ დაფუძნებულ მსგავსი შინაარსის მქონე სოციალურ სახლებში. და სხვადასხვა სურათი შეიძლება დაგხვდეს, უბრალოდ ნინოწმინდის საკითხს რაც შეეხება, აქვე უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ამ კუთხით გამოცდილებაც ნაკლები გვაქვს, თვითონ ეკლესიასაც ამ კუთხით გამოცდილებაც ნაკლები აქვს. მაგალითად დასავლეთში ამ მიმართულებით ფაქტიურად ფაკულტეტებიც კი არსებობს, კათოლიკურ და ევანგელურ ფაკულტეტებზე არის მიმართულებები სოციალური მსახურების და მათ შორის საგანმანათლებლო აი თეოლოგიური განათლებას როდესაც იღებს ახალგაზრდა, ერთ-ერთი არის დიაკონისეული მსახურების მიმართულება
და ამ კუთხითაც ემზადებიან, მაგალითად მომავალში ამზდელები, რაც რელიგიურ დაწესებულებებში სოციალური მუშაკები რომელსაც ეკეთებს. თქვენ როდესაც საუბრობდით, ასე ვთქვათ, ისტორიაზე, თავშესაფრების და ზოგადად რელიგიური პანსიონების, აღნიშნეთ 90-იანი წლები, დამოუკიდებლობის დაბრუნების შემდეგ საკმაოდ ბევრი პოლიტიკური, სოციალური თუ ეკონომიკური კრიზისი იყო ქვეყანაში, შესაბამისად აი რელიგიური დაწესებულებების, კონკრეტულად თავშესაფრების და პანსიონების როლზე რომ ვისაუბროთ იმ პერიოდში, რადგანაც ბევრი ოჯახიდან შეიძლება ბავშვებმა სწორედ აქ შეაფარეს თავი, რა დატვირთვა ჰქონდა მაშინ, აი 90-იანი წლების პერიოდში და რა სახის, ანუ ცვლილებები განიცადა, ძირითადად როგორ სახეს ატარებს დღეს თქვენ, აღნიშნეთ რომ იმყოფებოდით კიდეც რამდენიმე საცხოვრებელში, მათ შორის არა მხოლოდ მართლმადიდებლურ სხვა კონფესიის, ასე ვთქვათ, პანსიონებში, სახის პანსიონებში, შესაბამისად თქვენი დაკვირვებითაც და ასევე ზოგადად ისტორიული კონტექსტისაც საინტერესო არა სახის ცვლილებები გამოიარა და ასე ვთქვათ კონკრეტულად როგორი სახის განათლება თუ განვითარება შეგულობენ ის ბავშვები, ის არასრულწლოვნები, როდესაც მსგავსი სახის დაწესებულებაში ცხოვრობენ. კარგი შეკითხვა, თუმცა აი ცვლილებებზე 30 წელიწადი და 20-30 წელიწადი იმდენად მოკლე პერიოდია, ცვლილებებზე საუბარი ძალიან რთული იქნება. მე რა რომელ პანსიონებშიც ვიყავი, ან იგივე სკოლებში, რომელიც ან სოციალურ ცენტრებში, ეს არ იყო მარტო აღმზრდელობითი ან მზრუნველობა მოკლებული ბავშვების თავშესაფრები, ეს იყო ასევე მოხუცებულთა თავშესაფრები, უფასო სასადილოები. მე როგორც გარედან დამკვირვებელი პირადად ნახე თამარ მეფის სკოლა პასიონი არსებობს თბილისში, ხელმძღვანელობს მდელი მირიან გვარიბოდიში დამოწდა, რომელიც ფაქტიურად უშუალოდ მე ვარ მომსწრე, აი როგორი კარგი დამოკიდებულება არსებობს იქ მცხოვრებ ბავშვებსა და აღზრდელებს შორის და ზოგადად ძირითადად განათლებას იღებენ და იქ არიან წარმოდგენილი აჭარის მაღალმთიანი რეგიონიდან ჩამოსული ბავშვები, რომლებიც ძირითადად არის ორი კონფესიური ჯგუფი, მართლმადიდებელი ქრისტიანები და მუსლიმი ქრისტიანები და ინდოქტრინაცია, როგორც ასეთი მე ვესაუბრე უშუალოდ მის ხელმძღვანელს, არ ხდება. აი ნინოწმინდის შემთხვევაში ეს ცოტა რთული არის, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ეპისკოპოსმა სპირიდონმა, რომელიც ეს დირექტ ხელმძღვანელი არის ამ დაწესებულების, არ შეუშვა სოციალურ მუშაკებს, რთულად შედიან და არ შეუშვა იგივე სახალხო დამცველის წარმომადგენლების სახალხო დამცველი. ესე იგი თავიდანვე რაღაცა სკანდალის ფორმა მისცა და შემდეგ ამას უკვე მედიის მხრიდან მოყვა რეაგირება და ძალიან ბევრი ბრალდებაც და ბევრი ფაქტიც, ჯერჯერობით დადასტურებული არა ეს, მაგრამ ფაქტები არსებობს და ამ ფაქტებს სჭირდება აუცილებლად სახელმწიფოს მხრიდან რეაგირება და პირდაპირ ვიტყვი რომ მუხლები არ უნდა აუკანგალდეს სახელმწიფოს და ეს სამართლებრივი კუთხით უნდა მიუდგეს და გამოიძიოს და ეს ფაქტები ნანათელი გახდეს. ეს ორივე მხარესთვის მნიშვნელოვანი არის, იქნება ეს ეკლესია თუ იქნება ეს სახელმწიფო. ვინაიდან მსგავსი ფაქტები 30-40 წლის წინ იგივე დასავლეთის ეკლესია შეეხო და დღემდე ამ პრობლემით არიან დაკავებული და ძლიერ დააზარალა, თავისთავად დააზარალა, რადგან ბავშვებს ეხება ბავშვები, რომელი როდესაც ბავშვები გაიზარდნენ და ისინი უკვე მსხვერპლი იყვნენ, იქ არსებული ფსიქოლოგიური, ფიზიკური თუ მათ შორის სექსუალური ძალადობის, შემდგომ დაიწყეს ლაპარაკი და შემდგომ მოყვა მედიის. შოთა, თქვენ როდესაც თქვათ საუბრობთ, რომ მნიშვნელოვანია, ვისაუბროთ ბევრი ესეთი ფაქტი, ხო? თქვენც ახლა დაიწყეთ საუბარი იმ შესახებ, რომ დასავლეთშიც იყო ესეთი ფაქტები, თუმცა შემდგომ საუბარი გასაგებია ბევრი რაღაც როდესაც ხდება, შემდეგ უკვე მიდის ამ ყველაფერს გამოძიება, მოკლება, თუმცა როდესაც ახალხო დამცველის აპარატს არ აქვს იმის საშუალება, რომ თუნდაც შევიდეს და გაერწნოს უკეთ სიტუაციას, ესეც ახალხო დამცველი ვერ შედის. თუმცა ჩვენ ნახეთ ბოლო დღეებში ახალხო დამცველის მიერ წარმოდგენილი ფაქტები, რომელიც სწორედ გულისხმობდა ამ შემთხვევაში ბავშვების, რომელიც გულისხმობდა ბავშვებს, მათ ინტერესებს,
და ამაზე არ იყო პასუხები. მედია, რომელსაც თქვათ ვერ შედის და ვერ ახერხებს რომ ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ მაღალ საზოგადოებრივ ინტერესს, მე გულისხმობ თითოეული ბავშვის ფუნდამენტურ უფლებას. ხო და ჩვენ ხედავთ სახელმწიფო, რომელიც ფაქტობრივად ამ პროცესებში ყველაზე ნაკლებად არის წარმოდგენილი. ხო, ბუნებრივია ჩვენ ვისაუბრეთ თქვენთან ერთად, რომ პანსიონებსაც ასევე დადებითი ფუნქციების მატარებელი ორგანიზაციები არის, თუმცა აი ამ შემთხვევაში, შესაძაც უკვე ამ ხელა ინტერესი არის. არის ფაქტებიც, რომელზედაც ახახო დამცველი საუბრობს და ასევე ძალიან ბევრი, თქვათ, დაინტერესებული პირი, რომელიც სწორედ ამბობს და მიუთითებს იმაზე, რომ აქ შესაძლო ბავშთა უფლებების დაცვა, ბავშთა უფლებების შელახვაზე იყოს საუბარი. აი, რატომ ვერ ხერხდება თუნდაც ამ შემთხვევაში ამ პასიონატის მესვეურების მხრიდან, თუნდაც ამ ყველაფრის ღიაობა, ხო, თუნდაც ამაზე საუბარი და თუნდაც სახელმწიფოს კანონიერი წარმომადგენლის იქ შესვლა და ყველა კითხვებზე, რომელი კითხვებიც არსებობს, ამაზე პასუხი. რა უშლის ამ ყველაფერს ხელს? რაშია პრობლემა და როგორ უყურებთ თქვენ ზოგადად ნინოწმინდის პანსიონის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს? თქვენი შეფასება როგორი იქნება? აქ პირველ რიგში რაც შეიძლება ითქვას, ეს არის, რომ ზოგადად სასულიერო პირობა და ამ შემთხვევაში იქნება მდემთავარი თუ მღვდელი თუ დიაკვანი, გარკვეულწილად ჩვენ საზოგადოებაში რაღაცა საკრალური მანტიით არის მოსილი და თითქოს და მას არ შეიძლება რაღაცა შეცდომა დაუშვას იგივე კანონდარღვევის კუთხით და ასე შემდეგ. ან იგივე კრიტიკული კითხვები იყოს მის მიმართ, ან ინსტიტუციის მიმართ, ან ამა თუ იმ მიმართულებით, სადაც ის საქმიანობს. ყოველად დაუშვებელია საქართველოში, აი ბოლო წლებში დაიწყეს ეს რაღაცა ღია საჯარო საუბარი მედიამ, რამდენიმე თეოლოგებმა, ასე რომ ვთქვათ. ამ კუთხით ყოველთვის იყო ტაბუიზირებული თემა, ტაბუდადებული იყო ეს საკითხები და შესაბამისად გარკვეულწილად იმუნიტეტიც კი გააჩნდათ ნაწილ სასულიერების ერთ ნაწილს, რომელიც განსაკუთრებით ეს აქტიურები არიან და შეიძლება გავლენიანებიც არიან და სახელმწიფოსთან კარგ ურთიერთობაში, ასე თუ ისე კარგ ურთიერთობაში არიან. მათ შორის არის მეუფე სპირიდონის. ახლა მეუფე სპირიდონს ვიცნობ საზოგადოება, შეიძლება პირადად არ იცნობს საზოგადოების ყოველი წევრი, თუმცა ვიცნობთ მისი ოდიოზური ქადაგებებით, ხო? შესაბამისად სრულად არის გასული ეს საკანონმდებლო ჩარჩოსგან მსგავსი ტიპის მსგავსი ადამიანები, მათ შორის მთავარი და საუბრის დასაწყისში მე ვთქვი, რომ არ უნდა შეეშინდეს სახელმწიფოს, რომ აღასრულოს კანონი, იგივე ეს სახალხო დამცველი იქნება, ჯანდაცვის სამინისტრო და ასე შემდეგ. და მიყვეს ბოლომდე ამ საქმეს, რაც არის ეს ბავშვების უფლებების დარღვევა, რომ ფაქტები არის და ჯერჯერობით დადასტურებული არ არის და ჩვენ გავიგეთ, რომ 4 წლის წინ საქმეებიც კი არის აღძრული. ვინაიდან ეს უნდა იყოს, ეს არის ორივეს ინტერესში, ეკლესიის ინტერესში პირველ რიგში, თავისთავად ბავშვების, ნუ ბავშვების უფლებები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველა ქრისტიანის ინტერესში უნდა შედიოდეს, ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანის ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ მსგავსი ფაქტები თუ მოხდა, თუ ხდება, უმალვე აღმოიფხვრას, რომ არ მივიღოთ ის სურათი, გასურათიც მიიღო დასავლეთის ეკლესიამ. დღეს კათოლიკური ეკლესიის ხსენება დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში პირველი ადამიანს, რაც მოსდის უმეტეს ნაწილს, მე თვითონ ახლა რამდენიმე წელი არ ვცხოვრობ და პირველი რაც მოსდის თავში კათოლიკური ეკლესიის ხსენებაზე, ეს არის პედოფილიის სკანდალები, ან სხვა ფორმის სკანდალები, რომელიც 30-40 წელს მსგავს 40 წელს წინ მსგავსი სახის დაწესებულებებში მოხდა. სწორედ ამიტომ არის საჯაროობა საჭირო ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ დადასტურდება, აუცილებელი არის, რომ თვითონ იქ შეიძლება იქ აღმზდელები იყვნენ, დანაშაული ჯერ დაველოდოთ გამოძიებას და თუ როგორ მიყვება სახელმწიფო და პროკურატურა ამ კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანია მორალური პასუხისგებლობა აიღოს უშუალოდ დემთავარმაც. ეს და ჩვენ რას ვხედავთ? ეხლა ეს მინდა აუცილებლად თქვა, რომ ჩვენ როდესაც საზოგადოება, აი რაღაცა საკითხები სკანდალურს ეძახიან დღეს, ხო, განსაკუთრებით მედია აქტიურებს ხოლმე, შემდეგ თეოლოგები, ნუ საზოგადოების წარმომადგენლები, რაღაც საკითხები, რომლებიც შეეხება უშუალოდ ეკლესიას. ჩვენ როგორც პასუხად, აი იგივე საპატრიარქოსგან, იგივე სხვა სასულიერო პირებისგან, ყველასგან არა რა თქმა უნდა, თუმცა სულუდან პასუხად ვიღებთ, აი ესეთი ფორმულა არსებობს, წლების განმავლობაში მუშაობს ეს ფორმულა და ეს ფორმულა როგორმე უნდა გაცამტვერდეს, ასე ვიტყვი, იმიტომ რომ მას არაფერი კავშირი არ აქვს სიმართლესთან და ჭეშმარიტებასთან, რომ ეკლესიას ებრძვიან. და აქ ეხლა შემოვალ და უკვე ცოტა საღვთისმეტყველო კუთხითაც რომ ვისაუბროთ,
თვითონ ეკლესიის შინაარსი ჩვენთან როგორ არის, ჩვენთან ეკლესიის შინაარსი დატვირთული არის შენობებით ან კონკრეტული რომელიმე მღვდელმთავრით, გავლენიანი მღვდელმთავრით, როგორც მედია ხშირად უწოდებს ხოლმე ამა თუ იმ სასულიერო პირს, ან ეპისკოპოს. და ზოგადად ეკლესია ძველბერძნული სიტყვა არის და ნიშნავს დავგმოთ ქართულად მოხმობას, მოწოდებას, მაგრამ საღვთისმეტყველო დატვირთვა აქვს შემდგომი: ყველა ქრისტიანი მორწმუნე იქნება სასულიერო პირი, იქნება ეს ერისკაცი ერთობაში, რომლებიც იზიარებენ ეს სახარების ეულღირებულებებს, საკრამენტულ ეკლესიის საკრამენტულ ცხოვრებაში არიან ჩართული, ყველა ესენი ერთად ქმნიან ეკლესიას. ამიტომ ეს ბრალდება, რომელსაც მათ შორის ვინც კრიტიკულ კითხვებს სვამს რელიგიურ თემატიკაზე ეკლესიასთან, თვითონ ეკლესიის წევრები როდესაც სვამენ ამა თუ იმ საკითხებს, ეს ბრალდება და ეს პასუხი ან საპატრიარქოს მხრიდან, ანუ ეკლესიის უმაღლესი იერარქების მხრიდან ძალიან ბანალური არის და არ უნდა მუშაობდეს, იმიტომ რომ მე სოციალურ ქსელში მივადევნე ამ რამდენიმე თვის წინ, როდესაც დაიწყო ეს ნინოწმინდის საკითხზე გამოძიება, ასე რომ ვთქვა, საზოგადოება აღშფოთებული იყო, მე დავინახე თუ რა იყო საპასუხო მოქმედება სასულიერო პირების მხრიდან და ასე შემდეგ. იმის მაგალითად, რომ საჯარო მსჯელობა მაგალითად შესულიყვნენ ეს ფსიქოლოგების. დიახ, შოთა, ასევე ძალიან საინტერესო იყო სასულიერო პირების გამოხმაურება თავად ფაქტთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ჩვენ დღეს დრო აღარ გვაქვს, თუმცა თემას ბუნებრივია აუცილებლად კვლავ შემდეგ გადაცემებში გამოვეხმაურობით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ ვესაუბრებოდით თეოლოგს შოთა კინწურაშვილს. მადლობა შოთა, და ჩვენ ბოლო ორი ვიდეო უნდა დავანონსოთ. ჩვენ შემდეგი ვიდეო ბერტა ფონ ზურტნერს ეხება. ბერტა გამორჩეული ქალი იყო საკუთარი ცხოვრებით, გამოცდილებით, ისტორიითა და გამბედაობით. მისი ცხოვრების მნიშვნელოვანი წლები სწორედ რომ საქართველოსთანაა დაკავშირებული, ასევე საქართველოსთანაა დაკავშირებული პირველი სამწერლო ფონ ნაბიჯებიც. ბერტას დაბადებიდან 17 წელი შეუსრულა და დაინტერესებული ადამიანებისთვის ბერტას სამი წიგნია ხელმისაწვდომი ქართულ ენაზე. რამდენიმე დღის წინ ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში სწორედ ბერტას შესახებ საღამო მოეწყო. სწორედ ეს იქნება ერთ-ერთი ვიდეო, რომელსაც ჩვენ დაგიტოვებთ. მეორე ვიდეო კი შეეხება იმას, თუ რა სახის სირთულეებს აწყდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მშობლები საქართველოში, კონკრეტულად ბათუმში. ვიდეოს გმირი იქნება ნატალი დავითაძე და მარია აბაშიძე. შესაბამისად ამ ვიდეოსაც დაგიტოვებთ და დაგემშვიდობებით. შემდეგ ხუთშაბათამდე შევხვდებით ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. ბერტა ფონ ზურტნერი იყო 19 საუკუნის და 20 საუკუნის დასაწყისში ძალიან გამორჩეული მოღვაწე და ძალიან მასშტაბური ფიგურა იმ დროის ევროპაშიც და მსოფლიოშიც, როგორც მწერალი, როგორც პაციფისტური მოძრაობის ერთ-ერთი ფუძემდებელი. ამ იდეებზე ბერტა ფონ ზურტნერი სწორედ 19 საუკუნის ბოლოს საუბრობდა და საუბრობდა საკუთარ ნაწარმოებებში, ისეთში როგორიც არის ძალიან ცნობილი ძირსიარაღი რომანი, რომელმაც საკმაოდ პოპულარული გახადა 1899 წელს გამოიცა. ცდილობს რაც შეიძლება ისეთი გამომხატველი ხერხებით, ძალიან მძაბრ სიუჟეტიანი ფილმის სცენარივით გვიჩვენოს, როგორი საშინელია რეალურად ომი. ამიტომაც ალბათ მისი გამბედაობა იმ დროის მსოფლიოში განსაკუთრებით აღსანიშნავია, იმიტომ რომ ეს არ იყო პოპულარული და ამ წესრიგის წინააღმდეგ, მაშინდელი წესრიგის წინააღმდეგ ქალმა სწორედ აიმაღლა ხმა. ბერტა ფონ ზურტნერი ცხოვრობდა საქართველოში, როგორც ვიცი, 9 წლის განმავლობაში და აქედან 5 წელი მან სწორედ გაატარა სამეგრელოში. მეუღლესთან ერთად რეალურად ხანგრძლივ თაფლობის თვეში იმყოფებოდა ამ 9 წლის განმავლობაში. სწორედ ასე ახასიათებს ის ამ პერიოდს. პირველი მოთხრობა დაწერა საქართველოში, გაგზავნა ავსტრიულ პერიოდიკაში და თუმცა ეს გააკეთა ფსევდონიმით და აიღო კაცის სახელი. გამოხდა ხანი, მისი პირველი მოთხრობა ძალიან დიდი წარმატებით დაიბეჭდა და მას პირველი ჰონორარი სწორედ საქართველოში გამოუგზავნეს. თუმცა როცა რედაქტორმა რამდენიმე ხნის შემდეგ შეიტყო, რომ ამ სახელი და გვარის ძავდანიმის მიღმა იმალებოდა ქალი, ძალიან გაბრაზდა და ერთ პერიოდში სათუაც კი იყო, დაიბეჭდებოდა კიდევ
თუ არა ბერტა ფონ ზუტნერი. მშვიდობის პრემია ნობელის მშვიდობის დარგში, რომ არსებობს, არის ერთგვარად ზუტნერის დამსახურება, გარდა იმისა, რომ ის იყო პირველი ქალი, ვინც 1905 წელს ნობელის პრემია მიიღო, სწორედ მისი ძალიან გაუტეხელი ბუნება დგას ამ გადაწყვეტილების მიღმა ნობელის მხრიდან. როგორც წესი, ალბათ ძალიან გვაინტერესებს ხოლმე, როგორ ვართ დანახული დანარჩენი სამყაროს მიერ, ჩვენ როგორც ქვეყანა და როგორც ხალხი. ამიტომ მისი მემუარების ის ნაწილი, რომელიც ეხება ქართველებთან ცხოვრებას და საქართველოში ცხოვრებას, რომელიც თავის დროზე ნოდარ კაკაბაძემ თარგმნა და ჩვენ მოვახერხეთ მისი ხელახალი რედაქციით დაბეჭდვა, მგონია, რომ ქართულენოვანი მკითხვარისთვის განსაკუთრებით საინტერესოა. ჟურნალ-გაზეთ ნაკადულის ვიქტორინაში მივიდა მონაწილეობა და იქ უცნაური დღევანდელი ახალგაზრდების თუ შეიძლება უცნაური ფორმით ხდებოდა მასში მონაწილეობის მიღება. ჩვენ პასუხებს ფურცელზე წერდით და ფოსტით ვაგზავნედით. ერთი კითხვა იყო, ვინ იყო ნობელის პრემიის ლაურეატი ქალი, რომელიც ცხოვრობდა საქართველოში და ამან სრულად დამაბნია. აი ამ რაღაცა გვარ კულევა ძიებაში დადენების სასახლის წყალობით მივაკვლია პასუხს და ეს თითქოს ჩემთვის დიდი აღმოჩენა იყო. აქედან დავინტერესდი სწორედ მისი ცხოვრებით. მივედი იდეამდე, რომ რატო არ შეიძლება არსებობდეს ქალის სახელობის მშვიდობის პრემია და რატომ არ შეიძლება ეს პრემია არსებობდეს საქართველოში. ასე მოახერხა 2019 წელს ზუგდიდში იმ ადამიანის წყალობით, რომელმაც უბრალოდ ირწმუნა ამ იდეის განხორციელება ბერტა ფონ ზუტნერის პირველი პრემიის მშვიდობის დარგში, რომელსაც პრინციპში ძალიან ბევრი პროექტი და იდეა მოყვა. გამოცდილება აჩვენებს ის პროცესები, რაშიც ქალები არიან ჩართულები, ყოველთვის ბევრად უფრო ორიენტირებულია მშვიდობაზე, ტრანსფორმაციაზე, კონფლიქტის პოზიტიურ გარდაქმნაზე, ვიდრე მათ გარეშე. პაციფიზმთან ერთად ბერტა ფონ ზუტნერი იყო ფემინისტი. მისი ტექსტები არის ფემინისტური ტექსტები, რაც მომისმენია მისი ტექსტების გაცნობის შემდეგ ჩემს გარშემო ადამიანებისგან არის ის, რომ ძალიან თანამედროვეა მისი შეხედულებებით და იმ სტილით, როგორც საუბრობს და აღწერს საკუთარ ცხოვრებას. მეტიც, ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, იმდენი ვიცინე, რომ არა, ეს რაღაცა იუმორი თითქოს დღევანდელობას ეხმიანებოდა მისი საოცრად და იყო ძალიან ბასრი მათ შორის ამ მასკულინური კულტურის მიმართ. თუ დღესაც თანამედროვე მკითხველისთვის ეს ასე ჟღერს, 130 წლის შემდეგ ამ ტექსტის დაბეჭდვიდან, ნიშნავს, რომ ის ნამდვილად დიდ მოღვაწესთან ერთად დიდი მწერალიც არის. ზოგადად რთულია საქართველოში მშობლობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის მშობლობა განსაკუთრებით. უამრავ გამოწვევასთან გიწევს შეჯახება და უამრავ სირთულესთან. ივიწყებს საკუთარ თავს და ცხოვრობ ამ ბავშვის ცხოვრებით. გიწევს მისი გადარჩენისთვის ბრძოლა, მისი ყოველდღიურობისთვის ბრძოლა. ძალიან მტკიცენების ყოფა და მტკიცე ხასიათი ჭირდება, რომ ამ რთულ გზას გაუძლო და ღირსეულად აგრძელებდე და ღირსეულ მომავალს უქმნიდე საკუთარ შვილს. შენი სახელი და გვარი, მევარ მარი აბაშიძე. სად სწავლობ? მარიამი სწავლობს ქუთაისში და წელს ამთავრებს. ბათუმში მერე აპირებს სწავლის გაგრძელებას. რაზე უნდა ისწავლოს შენ ბათუმში? ისი პროფესია კიდე მიიღო. აა, უნდა რომ დიზაინერი გახდეს მარიამი. დიახ. კი, ძალიან უყვარს მეგობრები. ჩვენ როდესაც უკვე ბაღისთვის ვემზადებოდით, სამწუხაროდ ბათუმში არ აღმოჩნდა არც ერთი ბაღი მზად იმისთვის, რომ სმენის არ მქონე ბავშვისთვის ის საჭიროებები გაეთვალისწინებია და ის გარემო შეექმნა, სადაც ჩემი შვილი ივლიდა. ჩვენ დავიწყეთ ინტეგრირებული ჯგუფისთვის ბრძოლა ბათუმში, რომ გახსნილიყო და 5 წლისების შევაღწიეთ საბავშვო ბაღში. სკოლაში დაგვყვა მომზადებელი გარემო, როგორც ბევრგან ჩვენს ქალაქში და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში. მის არ იყო სრულყოფილი სწავლება მარისთვის,
კი იყო ეს რაღაც ურთიერთობების დონეზე ჩამოყალიბება, ბავშვებთა მეგობრების შესწავლა და ყოველმისი ყოველდღიურობა გახდა სკოლა და უყვარდა ძალიან, მაგრამ სწავლა განათლება სულ სხვა რაღაც რამის მოითხოვდა და გავხდით იძულებული უკვე რომ მეხუთე კლასიდან გადავსულიყავით ჩვენი ქალაქიდან შორს ქუთაისის სპეცსკოლაში უკვე 5 წელი ისწავლა და წელს ამთავრებს მეცხრე კლას. შემდეგ იყო ტრანსპორტთან დაკავშირებით პრობლემები, ძალიან ისტორიული დღეები ჰქონდა, ასე ვთქვათ, და მთელი ციგნაკი მაქვს მოკლედ ჩანახატებით ჩვენი მგზავრობა ბათუმიდან ქუთაისამდე. დღეს ღმილით ვიხსენებ ამ ყველაფერს, მაგრამ ძალიან რთული გზა იყო ეს. და მე ვეტყვი ყველა დედებს, თუ რამის შანსი არსებობს, რომ მათ შვილმა არ გავიდნენ ოჯახიდან შორს, მათი ქალაქიდან შორს, იბრძოლონ იმისთვის, რომ სპეცსკოლაში ბავშვები არ გაუშვან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდად ვარ კმაყოფილი მე ამ სკოლის, ამ პედაგოგების იმ თბილი გარემოსი, ბავშვი მაინც უნდა იყოს დედასთან ოჯახში, თავის ქალაქში და აქვს ამის უფლება, რომ თავის ქალაქში იღებდეს სრულყოფილ განათლებას. ჰანძლივი ვიზიტი ჰქონდა მარიამს, თითქმის სადღაც 25 დღე დავყავით და მერვე პალატაში ვიყავით და სადილის ჩამოტარების დრო იყო და მარიამს ძალიან უყვარდა მარწყვის წვენი და განყოფილების გამგე, ასე რომ ვთქვათ, ქალბატონი ძალიან საყვარელი და ძალიან პროფესიული ექიმია, მაგრამ მესმის რომ იძახის მერვე კაბინეტში რომ მუნჯი ბავშვია, იმას შეუტანეთ, რა ძალიან გთხოვთ, უყვარს ეს წვენი და მე გავიყინე. უთხარი რომ ძალიან გთხოვთ საღამოს, ვინც შეძლებს მედპერსონალი, ნახევარი საათით მინდოდა მათთან გასაუბრება და არ დაიზარეს და კერქით ბოდიშებიც მომიხადა და ვიცი რომ დღეს ეს ქალბატონი ცდილობს რომ ამ კუთხის თავისი განყოფილება იყოს მეტად ინფორმირებული. ეხლა ხანს დავიწყე ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრში მუშაობა, ჩემს არაჩვეულებრივ გამოცდილ და ძლიერ გუნდთან ერთად მიხარია და საშუალება მომეცა რომ თქვენი ეთერის საშუალებით მადლობა ვუთხრა ამ გუნდს და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ჯანსაღი სერვისები შეიქმნას, სერვისები, რომელიც მათი დამოუკიდებელი ცხოვრების ხარის ამაღლებს და ხელ შეუწყობს. დიდი მადლობა, გადაცემა რომ მოამზადეთ. ვიყვარხართ, ვიყვარხართ.